მოკეთე სამივე ტელეფონი მუშაობს. აქ ვიდეოს ვაკეთებ. აქ კალორიები უნდა ჩავიწერო. ბორში უნდა მოვამზადო. და მაკარონი პომიდორის კი არა და სოკოს სოუსით და ბავშვებს უნდა გავუკეთო ფუნჩოზე გვინდაო ასე მითხრის. აი სტიკიკმები მაქვს. დღეს დილას ჭამეთ 11-ის წუთებზე. იმის მერე შეერი ვარ და ახლა არის თან წყურია სასტიკად, თან მშია. სასტიკად არ მშია, წყურია სასტიკად. აი, მაშინ გავაკეთო ბორში. უნდა გავაკეთო ჩემი სპაგეტი და ფუნჩოდა. შემდეგ ფუნჩოზა უკვე. დასაჭრელი დაფა. აი აქ გვიდებს ხოლმე. აუ ეს ზაღლიშო ესე დღეში გიგონება აწამებული. და თქვაო იმან ფეხსაცმელი ვისაც მიუტანეს და თქვა და გაუხვა და მე მეგონა რომ რაკი იყო და დაძობდი ბრაზიანო ხოდა ეგ ეტყობა თქვენი ჩადეთ მე არ ჩაგიდებდით მასაცო თან ჩვენ დაგვაბრალა ნო და თქვა თქვენ საერთოდ თორემ მე სამ ფასად ჩაგიდებ არაფერი აღარ ან ისე მიუტანე თვალი საყვედული არა და ყველა ფეთი ჩვენ ჩააღა და ეს ხოლმე ის მოხავი ისე თანაშავე სავით და ეგრე იმიტო ეს ის ჩაჭვა ის ხო აა ეს ხო დია პომიდორჩიკი არ გვაქვს ხო? სადილი. უში განჭიფები როიდა. ფაქტში ფლანგისფერ. ძალიან მომინდა ხალხო ბორში, იცით როგორ მინდა? საღამოს ბორში უნდა ვტრა. აი, უშენი. სადგარი დარი. ბჭხილი. და მე ჯერალი და ამათ უნდათ და ჯერ საჭმელი და გავიკეთოთ, ორი დავიწერე. დავიკეთებ საჭმელს, შევჭამ და მე ბორში მოიხარ, შემაიხამდე და მე მომამზადებ ფუნჩოზას. ფუნჩოზა და ამდრიას. ფუნჩოზა. ფუნჩოზა. ხო. ფუნჩოზა.
სადიკედად? კარფოში. რამდენი ხანია მინდა? ხოდა როგორც იქნა? ანი შეიძლება რაიტი და მე დახტა რა, რომ მოდინინი ჩემთან. ფონჩოზა. აი ეს არის ხელი ვაფშე. სხვანაირი მაკარონი, მერდა მზადდება ბოსტნე. აი ეს კერძი შეს. ატა მიდონი ეიდე. გამელაქება ხელი. ზოგიერთებს როგორია, რომ საქმეს არ ვაკეთებ ხოლმე. ზოგჯერ დღეში სამ რაღაცას მაინც ვაკეთებ. ყველასთვის გულის რომ ჩემთვის არკე. მაგრამ ამ ყველაფერს ვერ გადაიღებ, იმიტომ რომ იმხელა პროცესია. გადაღებას კი ცალკე უნდა. აჰა, ეს მოვიდა. მაკარონი. მაკარონი 70 გრამი. ყვა წელი მინდოდა. ეს მაკარონი ხება. შენ ჩემთვის აღი გავაკეთე ეს ისე კოტლეტები ამათვის შევშეგიდე თერე ის იყო ჯამი დიდი ხო ატვირთ მომიცე ხა ვიდეოს სანამ ევალ წინოს ეს წერა ესეთ პოლემიკიანი დიდის ბლოგი ქონდა. ასე. ეხლა ესე. მას მოვიდა. თქვენი ფონი გაგვიდა შამარია ხო? შემოვიდა კონტაქტი მასურა. მაგარი.
60. აჰა. აბურ ჩიკი. სამიდორ ჩიკი. ჩიკი ჩიკი. ჩიკი ჩიკი. ეს რისია. არა ის. მადლობა. ესე რა იყოლა რაი მე არ ვიცი ხალხო, ვიდა თუ დავალშვილიანი ოჯახები აქვს, როგორ მიდიან დასასვენებლად. აი, სამი ბავშვი, იმდენად რთულია, ანუ მატერიალურად გულისხმობ, საშუალო ხელფასით. რომ აი მაგალითად რო ფიქრობ ხოლმე 7, 8 შვილი ვისაც ყავს, ან 6, 5. როგორ მიდიან? მე მარტო ის ხო არა, იქირა ხო არა რა. იქო ჭამაგი ბავშვებს ათასი რამე. ჯერ ტანსაც მე ისაზღო, ანუ იქ ლაუკები. რა ვიცი, რაღაცები მაინც გამოიყიდა. მე იქ ჭამა ხო არის, ათასი რამეა, იქ ნაყინია, იქ ის არის, იქ ის არის. ალბათ ვერ დადის ბევრი. დღეშია გესმე? არადა დღეში სამჯერ ასე ვიზნებიან. არ ყოფნა შეხვა. კორპუსში არის როცხელა, ალბათ გარეთუნდა შეიძლება მუშაობს პატრონი, არ ვიცი და მარტო მალე გულწამილა შემშილისგან. ესეთი განსტამა. ვიკოპენი გამითავდა ეტყო. უბრალოდ გლუკოზა და გლიკოგენი გადადის. ბოშტა ჩემთვის მაკარონს. ჩოლოს მე გავაკეთე. Thank you.
გარამშვენი არის რაღაც ადაპტან. ხო, გარეთ დავარდები, იმიტომ რომ გამხმას ვერ ვიდა ხა. გამხმარი არ ადაპტებული. تو رمون و ذره و اموری اون مستاتی کرم رمون این کالوری ها به سری کرم بروله شوی از این کرم یه رسوز در ایسی کرم بروله تطری در شوی کرمیلی کرمیلی بانیلی شوان من کرم بروله نگوه آقا شوالی آقا راری სანამ სოკო მოითუშება მე ამით ვისი ამოვნებ. სოკო. მიყვარს ხამა სოკო. და აი ძალიან მომწონს და 17 კალორია დაჭრილი როა. პირდაპირ. გავუკეთოთ 200 გრამ. 17 კალორია რაღაც მაგრამ და ხავ ჭამა.
თუშება. ჯერ კიდევ აქვს სვენი სოკოს, ერთი კბილინი ორი ჩავაგდე და ახლა არაჟონს გავუკეთე. ბავშვი მოვიდა გავუკეთე. მოსტაროგანი, არაჟანი, გავუკეთე ამასთან. რიგჯა ხუნდა ბრახა და დაივიდა. ინგავა და ხო, მოდი. მოდი. ჩემი კეთილზადა 11 გრამი ყველი მოვაყარე ზემოდან ახლა მოულე. ცოტა ხანი დაველოდები. და всё, აქვს შავი და ფქული ციტაკა და ორეგანო. ვისაც სოკო უყვარს, მარტო ის მიხვდება თუ რა ნეტარება, ეხა ეს სულ კრუტუნით უნდა ჭამო. კიტრი მინდა კიდე რომ მივატანო. მომენტი, როცა საჭმელი აღარ გეტება. აი, გამოვიდა. არ ვიცოდი ხალხო, შემთხვევით დაემთხვა ჩემი ბორში უნდა მეჩვენებინა და ბორში ერთადერთი საჭმელია. ინომ შეასკდა ეს. ერთადერთი საჭმელია ბორში, რომელიც მე უზომოდ მიყვარს ნივრით. ნიორი, მარილი, პური, ნიჩემი, ვახჩამი. ვახჩა. Ну, საცივში ორი კბილია მთლიანში და ამას უფრო ვიდეოს გაკეთების დროს გამახსენდა რომ ფუნჩოზა არ მიჩვენებია. მგონი აღარ არის, არა, ცოტა არის, ხე? ბევრი იყო მაკარონი და ისე შეჭამეს, რომ ბევრი ის დასჭამ გულსართიანი მასა ბოლოსკენ. ანუ აი ამდენი ბოსტნეული არისო და ანუ ეს უფრო მეტი იყო მაკარონი მოკლედ. თან რამდენი დარჩანი? აჩკაში. ხო. არა, აქ ვამბობ და ეს იყო აი აქამდე სავსე, აი. როიცოდეთ ხალხო. და აი ამ ათმა მიშოსოეს. ბორშჩიც, აი. ნახეთ. ბორშჩიც აქ არის, ციციბურაც მაგ მოკლედ აი დია სახლისი ნამდვილი რა, ღმერთო. ამ ხელა მანძილზე არ უნდა გადმოიტანო ხოლმე ამ დროს. კარგი. მადლობა. Вообще, там вопишкваот, а? Суро гадмовирот. Ки. Мойтан. Он ис гауцёт, торе. Вавалут вес мзурлудаес хма. Маса? Ки. მაგის გამოკი არ გქვინე. მე ძიხ მომძულ. რეზი. ქაღალდზე ემისი ფჩხილების. მე არ შემედია. всё. ფუნჩოზა ვაჩვენო მესკი და აი ბოლო პორცია ფუნჩოს. ამას ქონდა ხალხო. ესე იგი ხახვი, ნიორი, სტაფილო, ბულგარული მწვანე, წითელი არ მქონდა და კიტრი და ფუნჩოსა. კიდე ბევრია დარჩენილი, აი. მე ჩემთვისაც მომიზადებ ხოლმე. ძალიან გემრიელია და ძალიან მარტივად მზადდება.